შესახებ მოგვეპატათ. არასაპარლამენტო ოპოზიცია დედაქალაქის მოსახლეობაზე ნაწყენია დღეს მათ ვერ ჩაშალეს პოლიციის აღლუმი, რაშიც ისინი ბრალს თბილისელებს დებენ. დღეს სამართალდამცველებთან მომხდარი შეტაკების შედეგად რამოდენიმე ადამიანი დაშავდა. საღამოს კი დედაქალაქის მერიასთან სახელდახელოდ გამართულ ტრიბუნიდან უცენზურო სიტყვებმაც კი გაიჟღერა. თამარ ბაღაშვილი უფრო დაწვრილები დღის განვითარებულ მოვლენებზე. თამარ მაინც ვინ იყო ყველაზე მეტად განაწყენებული? ამის შესახებ ჩვენ რეპორტაჟის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ, მანამდე კი იმის შესახებ თუ რა ხდებოდა ოპოზიციის აქციაზე, რომელიც დღეს დილის 10 საათზე ვარკეთილის მეტროსთან დაიწყო. დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო, რაც ოპოზიციის ლიდერებმა მხარდამჭერებთან ერთად შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობასთან მისასვლელად პოლიციის კორდონის გარღვევას სცადეს. გია გაჩიჩილაძეს მოგვიანებით ოპოზიციის სხვა ლიდერებიც შეუერთდნენ. გაწევ-გამოწევის შემდეგ ქვების სროლა დაიწყო. რამდენიმე წუთიანი აურზაურის და რამდენიმე დაზარალებულის შემდეგ ოპოზიციამ შინაგან საქმეთა სამინისტროსკენ მსვლელობა შეწყვიტა და მომხრეებს უკან დახევისკენ მოუწოდა. ეს ბიჭები თქვენთან ვართ სოლიდარულები, რომ თქვენი უფროსობა არ გვიყვარს. ძალიან ხოთ დავიდეთ უკან ნელა წამოვიდეთ უკან რა. შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობასთან იმ ადგილზე მოხვედრა, სადაც პოლიციის აღლუმი იმართებოდა, ოპოზიცია დღეს დილიდან ცდილობდა. მსვლელობა ვარკეთილის მეტროდან მოსკოვის პროსპექტის მიმართულებით 10 საათზე დაიწყო. ოპოზიციის ლიდერებმა აქციის მიზნები მსვლელობის დასაწყისშივე განმარტეს. ეს არის ცინიზმი ჩვენთვის, როცა გიორგობის ერთი დღე პოლიციის დღედ გამოგვიცხადეს, მეორე დღე რევოლუციის დღედ. ცინიზმი იყო გიორგობა დღეს პოლიციის დღედ გამოცხადება. მიზანი რომელიც სიცოცხლეზე მეტია. ამ მიზნის მისაღწევად ოპოზიციის ლიდერებმა ჯერ სათადარიგო მარშრუტები მოსინჯეს, შემდეგ კი გია გაჩეჩილაძემ პოლიციას გადაკეტილი გზების გახსნისკენ მოუწოდა. ავტობუსები გავწუო ძალიან თოთ, იმიტომ რომ გვინდა რომ მოგილოცოთ გიორგობის დღესასწაული. გიორგობის დღესასწაული მინდა მოგილოცოთ და ჩაგეხუტოთ ყველას ერთად. ავტობუსებით ჩაკეტილი გზის გახსნა გია გაჩეჩილაძემ ჯერ საკუთარი ძალებით გადაწყვიტა, მაგრამ ოპოზიციის დანარჩენი ლიდერების თხოვნის შემდეგ გადაიფიქრა. მეორე ვარიანტი. დავიწყოთ მიტინგის ჩატარება, მიტინგის ჩავატაროთ ესენი ვაწვევით ძალიან. ამაში ხალებთ აქტია. დაამთავრებენ ამას. მერე მივიდეთ ეს ხალხი სულ ყველა იქა, სადაც იქნება და უთხრათ რომ თქვენი. მანამდე თქვენი აღლუმი და აქ დავიარო. ვერ გავიგე. არა გამოვა გია. მსვლელობა ოპოზიციამ ვარკეთილის ხიდთან შეაჩერა და პოლიტიკური გამოსვლებით სახელდახელოდ მოწყობილ ადგილზე დაიწყო. მიმართვები მოულოდნელად ისე შეწყდა, რომ რამდენიმე ლიდერმა მიკროფონთან მისვლაც კი ვერ მოასწრო. ეკა პესელიას ორგანიზებით დაწყებული აქცია გია გაჩეჩილაძის გეგმით გაგრძელდა. რაღაც პატარა გზა აღმოვაჩინე და იქნებ გავუყვეთ ამ გზისკენ და მაინც იმედად იქ სადაც მისასვლელია რა. სად მიყავდა მატარებლის ლიანდაგს გია გაჩეჩილაძემ ზუსტად არ იცოდა, მაგრამ ფიქრობდა, რომ ეს დანიშნულების ადგილზე მისასვლელი ერთადერთი გზა იყო. ამ ლიანდაგის ბოლოშიც უცნობს პოლიცია დახვდა. შეტაკება პოლიციასთან ამის შემდეგ დაიწყო. მე იმედი მაქვს ეს კადრები
აზრები გადაღებული აქვს ჟურნალისტებს. დააჩვენებენ როგორ დაიწყო ქვების სროლა სპეცრაზმის უკან დგომა ადამიანების ჯგუფმა. რასაც მოყვა ცალკეული მე პასუხი, რომლითაც ადამიანები თავს იცავდნენ. ვარკეთილის მეტროსთან დაწყებული აქცია ზუსტად 2 საათში დასრულდა. დღეს მომხდარი ინციდენტის შემდეგ არიან დაშავებულები როგორც მომიტინგეებს შორის, ასევე პოლიციელებს შორის. ყველა ადამიანი, რომელიც დღეს ამ შეხლა-შემოხლის დროს დაშავდა, გადაიყვანეს საავადმყოფოში, მათ პირველადი დახმარება იქ აღმოუჩინეს, თუმცა ამჟამად ყველა მათგანი მკურნალობას უკვე სახლში გადის, ასევე 8 პოლიციელი, რომელიც დღეს დაშავდა ინციდენტის დროს, მათ პირველადი დახმარება ასევე საავადმყოფოებში აღმოუჩინეს და ამჟამად 8 პოლიციელი უკვე სახლშია გაწერილი. ამის შემდეგ საღამოს 5 საათისთვის ოპოზიციამ დანიშნა კიდევ ერთი აქცია სააკაძის მოედანზე. ოპოზიციის წინასწარი გეგმის მიხედვით სააკაძის მოედნიდან ისინი უნდა წასულიყვნენ დიღომში პოლიციის სამმართველოს შენობასთან, ანუ უნდა გაემეორებინათ შარშანდელი 6 მაისის მარშრუტი, თუმცა ოპოზიციის ეს გეგმა მოგვიანებით ჩაიშალა და ამის მიზეზად ოპოზიციამ დაასახელა ის, რომ დღევანდელ აქციაზე ხალხის საკმარისი რაოდენობა არ მივიდა. ამის გამო ოპოზიციის ლიდერებმა თბილისელებს უსაყვედურეს. მინდა გითხრათ თითოეულ თქვენთაგანს, თითოეულ ხალხს, რომელიც უყურებს ტელევიზორს და